Իրադի ծխովրեմիս ամսախոյելի մասալեմիս կարձելեմաս տանդակ ավշիրեմիտ Հեսպուբլիկորմա պարտիամ թավիսի պոզիցի ապ առասկև սվետա ապիքսիրա, ռոտեսաց պիրուելի կադրեմի կարձել պասուխիս մգեպլոբաս ամավետրոս ակ իսրպս խելի սուպլեպաս է միտոմրոմ, չվենի ազրիտ ույնցարուն դայիկոս ամմասալիս, դամամզադեբելի դա գամավցելեբելի մատ դաժջազ է պասուխիս մգեպլոբաս ծալսախետ խելի սուպլեպաս է իսրեպա, գիեպիս էպոքաշի շեուծլեբելի արոմ զգավսի տիպիս կոմպյութար ուրի դանաշավուլի արիգոս ստրապատ գախսնիլի։ Դղես զգավրցելեբուլի ինպորմացի թուկո է դակավեբուլի արիս հերթեր տիպ իրի, հատքմահում դա խվելա պիրի առամ խոլոդ էրթերթի շեմցրուլեբերի առամետ խվելա ռոմերից ամպրոցեշի աղացնայրա թանամոնածելի արիս պասուղ սագեպս կանոնիս ծինաշը։ Այմ դրոմ դե Հաստան դա կավշիրեպի տումդն է։ Մե ամաշի վերդագետան խմեպի թիմիտորով մաշինու էպ առասկերս էր ոտեսաց սնոբիլի կաղթարով, յութուբզի այդ ուերթա ես մասալա, չու են վիցոդիտ պրոկուրատորիս կանցխադեպա, ռոմ սա գամոծի էպա դայիցխո, ասորմուզ դա մեջ մետ է մուխլիս մեորեն ացելիտ, ռոմելից իտվալիս ենև սպիրադից խորաբիս ամսախոլի մոնացեմեմիս ունեղ բարդու գարձելեպաս, կովալիցիաշի շեմավալի էրթերթի սուբիեկտի ռեսպուբլիկուրի պարտի ամաս մաշինուվ գամո թուք իդավ ամոշտեպար ամելում է պոլիտիկոսի այն ժուրնալիստի սամումավոլոտ, ուսկավուսի պակտիս ինաշիան պավուլջանածերիս կարվուծել բար, ակպետին թինապիջերբին ագատկաս, խելի սուպլովար մի միստյուս Ամ դանաշավուլ, զգավսի տիպիս դանաշավուլ էպիս պրավենցիիստույս այուցիլեբելի է, ռոմ իսադամիան էպիրոմ լեպիս ամաշիր աղացնայիրատ մոնացիլի ոբեն, ամպակտեպիս գավրցելեպաս խելիսուպլեպիս պրոկուրատորի սամարդալ դամցավի օրգանոյապիս գանուսազգոլ ադամիանուրդա տեկնիկոր ռեսուրսեպս։ Ասերոմ ամտիպիս դանաշավուլեպիս պրևենցիիստույս ձալիան նիշնոլովանիա խելիսուպլեպիս ադեկուատորի ռիագիրեպա, տեղ, ինից իրեբա մողթան, տեղ։ Արա, ամթեմ աստանդակ ամթեմ, տեղ, օրի, օրի, պրակցիի դան օրմա դեպուտատ, մա խելի մողաց էրա, տեղ, թումցա չու են ես թավի դան վեվիցոդիտ,
თავიდან ვიცოდი და შეთანხმებული იყო ეს ფრაქციასთან და საერთოდ პარტიასთან, რომელსაც ორი დეპუტატი აპირებდა ამ პაკეტზე ხელის მოწერას და ჩვენ განცხადებაშიც, რომელიც რესპუბლიკურმა პარტიამ გააცელა, ცალსახად მივუთითეთ, რომ ჩვენ აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, გვესმის ნებისმიერი ადამიანის, ნებისმიერი დეპუტატის, რომელიც ამ ცვლილებაზე ხელს მოაწერს და ასევე გაგებით ვეკიდებით ჩვენი თანაფრაქციელების მოქმედებას, რომლებიც აპირებენ, რომ ამ ცვლილებებზე ხელი მოაწერონ. დანარჩენ წევრებს რამდენადაც ვიცი პოზიცია შეუცვლიათ, მე ჩემი სახელით შემიძლია გელაპარაკოთ. მე ვფიქრობ, რომ გავიმეორებ ამ შემთხვევაში პარტიის პოზიცია, საქართველოს სამოქალაქო კოდექსი, რომელიც ორგანული კანონია, რომელიც არეგულირებს სამოქალაქო სფეროში არსებულ ურთიერთობებს, ძალიან ნათლად და მკაფიოდ განსაზღვრობს, რა არის ქორწინება. და იქ ძალიან მკაფიოდ არის მითითებული, რომ ქორწინება არის მამაკაცისა და ქალის ერთობა ოჯახის შექმნის მიზნით. ასე რომ იგივეს ჩაწერა კონსტიტუციაში, ეს უბრალოდ ფუჭი დროის კარგვა და ამავე დროს სახიფათო არის, სახიფათოა რაღაც ტიპის შიშების და განწყობების გასაღვივებლად საზოგადოებაში. სწორედ ამ მოსაზრებიდან გამომდინარე, იმის გამო, რომ ეს რეგულირება ჩვენ უკვე გვაქვს, რესპუბლიკურმა პარტიამ განაცხადა, რომ არ არის აუცილებელი ამის ინიცირება. ჩვენ გვქონდა საუბარი კოალიციურ პარტნიორებთან, თუმცა მათი გადაწყვეტილება იყო, რომ ეს ინიცირება მაინც უნდა მომხდარიყო. შესაბამისად, პროცესი უკვე დაძრული არის, რესპუბლიკური პარტიის ფრაქციის ორმა წევრმა დეპუტატმა ხელი მოაწერა, რასაც აბსოლუტურად გაგებით ვეკიდებით, და ეს პროცესი ნახოთ როგორ გაგრძელდება. როგორ ფიქრობთ, მიიღებენ ამ კანონპროექტს? არ ვიცი, ეს ხომ უბრალოდ სპეკულირება იქნება ჩემი მხრიდან, ნახოთ. ჯერ ორთვიანი საერთო სახალხო განხილვა უნდა მოეწყოს, შემდეგ მოხდება კენჭისყრა, ამ კენჭისყრისთვის აუცილებელი არის საკონსტიტუციო უმრავლესობა, დიახ, ხმები. ასე რომ ნახოთ როგორ იქნება. დიახ, და სახელმწიფო უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, აქაც კარგია, რომ შედარებით ნორმალიზებისკენ წავიდა სიტუაცია იმ თვალსაზრისით, რომ იმ ადამიანმა, რომელზეც სტუდენტების ძალიან დიდ ნაწილს ჰქონდა რაღაც წუხილები, მოსაზრებები და შენიშვნები, მოხსნა თავის კანდიდატურა, მე ამას ნამდვილად მივესალმები. თუმცა შემაშფოთებლად მეჩვენება თავისთავად ის ფაქტი, რომ სტუდენტების განცხადებით სახელმწიფო უნივერსიტეტში არის ODR-ი, მაშინ როდესაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შესახებ საქართველოს კანონი ის თანახმად არ შეიძლება, რომ მსგავსი ტიპის დაწესებულებაში და მთავრობის დადგენილების შესაბამისად არ შეიძლება უნივერსიტეტში იმყოფებოდეს ODR-ი ამა თუ იმ სახით. ეგრეთ წოდებული ODR-ი, ანუ სახელმწიფო და სპეციალური სამსახურის წარმომადგენელი, თავისთავად ეს ფაქტი შემაშფოთებელია. მე ასევე გავეცანი თავად უსაფრთხოების სამსახურის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ მოცემული პირი არ წარმოადგენდა სამსახურის თანამშრომელს, მაგრამ ის, რომ სტუდენტების ნაწილს და მათ შორის რექტორს აქვთ ეჭვი და ამ ეჭვზე ისინი ხმამაღლა საუბრობენ, რომ ეს ადამიანი უსაფრთხოების სამსახურს წარმოადგენს, თავისთავად უკვე იწვევს ძალიან დიდ წუხილს და აუცილებელია ამ თემაზე მსჯელობა გაგრძელდეს და ეს კითხვები არ უნდა გასდა, არ უნდა დარჩეს პასუხგაუცემელი. მე და უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული და ნამდვილად, როგორ გითხრათ, ახტაცებით ვუყურებ იმ სტუდენტებს, რომლებიც ცდილობენ თავიანთი პროტესტით, თავიანთი გამბედაობით დაიცვან უნივერსიტეტის ავტონომია. სტუდენტების გარკვეული ნაწილი. სტუდენტების გარკვეული ნაწილი მე არ შემიძლია. ამ შემთხვევაში არ დამითვლია სტუდენტების რაოდენობა, ვინ რა ვის გადადგომას და ვის დარჩენას უჭერდა მხარს. მე ვთქვი, რომ აუცილებელია, რომ პროცესების ნორმალიზება მოხდეს. ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა სტუდენტების იყო, რომ მოეხსნა კანცლერის თანამდებობაზე წარდგენილ ადამიანს თავისი კანდიდატურა, პრემიერ-მინისტრმაც გააჟღერა ეს მოთხოვნა და მე მიხარია, რომ ის ამ მოთხოვნას გამოეხმაურა და მოხსნა კანდიდატურა. მე ვფიქრობ, რომ ამან პროცესები უნდა წაიყვანოს ნორმალიზების, მაგრამ თუ რამე არის შესაძლებელი საკანონმდებლო დონეზე, თუ დისკუსიები არის აუცილებელი და დისკუსიები აუცილებლად როგორც ჩანს იქნება საჭირო, ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს და აქვე ვადასტურებ მზაობას, შევხვდე დაინტერესებულ სტუდენტებს, ქოთაშორის თამარ კორძაიასაც ჰქონდა ეს მზაობა გამოხატული, რომ თუ ისინი ფიქრობენ, რომ აუცილებელია პარლამენტის ჩართულობა რაღაც ეტაპზე, როგორც პარლამენტის ერთი რიგითი წევრი, ვადასტურებ მზაობას, რომ შევხვდე სტუდენტთა ნებისმიერ ჯგუფს, რათა ვიმსჯელოთ საკანონმდებლო დონეზე
პრობლემების მოგვარების აუცილებლობაზე. სხვათა შორის, როდესაც დავით ბერძენიშვილი მივიდა უნივერსიტეტში რამდენიმე დღის წინ, სწორედ ამის ნიშნად მივიდა, მას უნდოდა სტუდენტებისთვის სოლიდარობა გამოეხატა და ეთქვა მათთვის მხარდაჭერა აღეთქვა იმ შემთხვევაში, თუ მათ ეს მხარდაჭერა ჭირდებოდათ. ვენეციის კომისიამაც გამოაქვეყნა დასკვნა, ხომ არ გინდათ ამასთან დაკავშირებით რამე მკითხოთ? კი ბატონო. კი, ეს დასკვნა დაიდო, ამ დასკვნის მიხედვით პოზიტიურად არის შეფასებული ის ცვლილებები, რომელიც ერთმანდატიან საარჩევნო ოლქების საზღვრების ცვლილებას ეხება და მაჟორიტარულ ოლქში ბარიერის გაზდა 30%-დან 50%-ამდე. ვენეციის კომისიის განცხადებით ეს წარმოადგენს მნიშვნელოვან წინგადადგმულ ნაბიჯს ხმათა თანაბრობის პრინციპის დასაცავად და ასევე ვენეციის კომისია უთხრობს იმას, რომ მნიშვნელოვნად დარეგულირდა, ანუ ის განსხვავებები ჩვენ გვახსოვს, რომ სადღაც 300%-იან განსხვავებებზე იყო სხვადასხვა ოლქებს შორის, ხომ? ერთგან ყავდა დაახლოებით 11,000 ამომრჩეველი და მეორეგან 120,000 ამომრჩეველი. ეს რომ დარეგულირდა, ამას ვენეციის კომისია, როგორც გითხარით, წინ გადადგმულ ნაბიჯად აფასებს. თუმცა ვენეციის კომისია იყო ჩამოსული, მას ჰქონდა შეხვედრები ადგილობრივ სამთავრობო ორგანიზაციებთან, ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებთან და ის იზიარებს იმ წუხილებს, რაც ამ ადამიანებმა გამოთქვეს შეხვედრების დროს, რომ პროცესი მაინც და მაინც მათი მოსაზრებით გამჭვირვალედ არ მიმდინარეობდა და ვენეციის კომისია აქ გამოთქვა სურვილს, რომ შემდგომში მსგავსი ტიპის პროცესები უნდა წარიმართოს უფრო გამჭვირვალედ და სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების უფრო ფართო მონაწილეობით. ამჟამად ახლა ვერაფერი ვერ დარეგულირდება, საკანონმდებლო ცვლილება უკვე განხორციელებულია, როგორც გითხარით, ვენეციის კომისიამ ეს მნიშვნელოვან წინგადადგმულ ნაბიჯად ჩათვალა, იმიტომ რომ ახლა გაცილებით უფრო მეტად არის უზრუნველყოფილი ხმათა თანაბრობა, ვიდრე აქამდე იყო, როდესაც საარჩევნო ოლქების საზღვრები ერთმანეთისაგან ძალიან მნიშვნელოვნად განსხვავდებოდა საარჩევნო ოლქების მოცულობები. ერთი შენიშვნა, რომელიც ვენეციის კომისიას ჰქონდა, იყო ის, რომ თუ გახსოვთ 73 ოლქიდან 53 უშუალოდ ცენტრალურ საარჩევნო კოდექსით არის დარეგულირებული საზღვრები, ხოლო დანარჩენი 30 უნდა განსაზღვროს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ. აქ ჰქონდა შენიშვნა ვენეციის კომისიას და მითითება იმაზე, რომ კარგი იქნება, რომ ეს რაც შეიძლება მარე განისაზღვროს. ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, CESCO უახლოეს დღეებში აპირებს ამ საზღვრების შესახებ ინფორმაციის გამოქვეყნებას.